კი რას ელოდები? ხალხი აქ რეპეტიციობს. ვაიმე, ძალიან ვნერვიულობ, მსაჯებიც იქნებიან. მზა იქცევადიან აქ არის? არა. ძალიან კარგი, სანამ მზა იქცევა და მისი მეგობრები აქ არ არიან, დრო უნდა ვიხელთოთ და მსაჯები გავაოცოთ, რომ ჩვენ აგვირჩიონ ამ ბიჭის და გოგოს როლისთვის შოუში. კარგი, პატრიკ, მოდი ვივარჯიშოთ. მარუსა, არ ვაპირებ შენს კოცნას. მომისმინე, პატრიკ, თუ არ ივარჯიშებ, არ აგვირჩევენ შოუსთვის ბიჭი და გოგო. მიდი, აკოცე ახლავე. კარგი. მოიცადე, იანა, არ მესმის. პატრიკი და მარიუსა თამაშობენ მთავარ როლებს, რატომ კოცნიან ესენი? ლეილა, რა გჭირს? აკოცონ ამათ ერთმანეთს, ჩვენ მსაჯებს გავაოგნებთ ჩვენი ნიჭით. ფუ, მარუსა, შეწყვიტე ჩემი კოცნა, სველი ვარ. ძალიან კარგი, ჩვენ აუცილებლად მოვიგებთ, პატრიკ. ლეილა, ახლავე უნდა ვივარჯიშოთ და ჩვენი ნიჭი დავანახოთ. რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენი სამსახიობო ნიჭი ვაჩვენოთ. იანა, არ გაკოცებ. ლეილა, გაგიჟდი? მეტი არ მაკოცო, იტირე. იანა, რანაირად ვიტირო? ჩემი ცხოვრება ხომ იდეალურია? იდეალური არა, არ არის, იტირე თქო. გოგოებო, ბიჭებო, იჩქარეთ, ძალიან მსაჯები გაზარდებენ, არა? მურჩელო და საუკეთესო მსაჯები არიან აქ. დიანა, შენ მთავარ როლს მიიღებ და გაკოცებ. შენს ოცნებებში, დიმა. ო, არა, პანიკაში ვარ, რეპერი ვიქნები. კარგი, ახლა გავირეპეტიციებთ. მხოლოდ 15 წუთი დაგვრჩა, მიდით, იჩქარეთ. მოდით მსაჯები, ჩვენი მოქნილობით გავაოცოთ. მიდით, გაიმეორეთ. ჯანდაბა, ზაიცევა მოვიდა. არა უშავს, მოდი ვირეპეტიციოთ. გოგოებო, ამას ხედავთ? კი. დიანა, მთავარი როლი ჩვენი იქნება, ჩვენ მოვიგებთ. მისმინე, მოდი ახლავე ვირეპეტიციოთ და ჩვენი იქნება მთავარი როლი. ხო, მურჩელა ამათ არც კი შეხედავს. ჰეი! ეს რა ხმებია რა, თხები ხართ? ხო, ჩვენ ჯერია უნდა ვირეპეტიციოთ. მსაჯები თქვენ არც კი შემოგხედავენ. პატრიკ, მიდი და აკოცე მარუსას. კოსტა, მურჩელას გააკვირვებ, კოსტა, მურჩელას გააკვირვებ. ბანდა, მომყევით, ტანსაცმელი გამოვიცვალოთ. მეგობრებო, ჩვენ მოვიგებთ. შენს ოცნებებში, პატრიკ, მორჩა ყველაფერი. გოგოებო, თქვენ ბომბი ხართ. დიანა, ეს რა არის? გადაწყვიტე, რომ ჩემი კოსტუმის იდეა მომპარო? მაინც ვერ მოიგებ. ხო, წააგებ. გოგოებო, თქვენ ძალიან ლამაზები ხართ, აუცილებლად მოიგებთ. დიანა, ეს ტანსაცმელი ძალიან ბევრჯერ მცმია აქამდე. შენ გადაწყვიტე, რომ მოიპარო ჩემი კოსტუმი. დამშვიდდი დიანა, მაინც ჩვენ მოვიგებთ. ხო, ვერ ხედავ დიანა, ჩვენ უფრო მაგრები ვართ. ახ, ნერვებს მიშლით. გოგოებო, ერთი წამი დამელოდეთ. გოგოებო, ამას ხედავთ? თავდაჯერებულობას კარგავენ. ხო. კარგით გოგოებო, ჩატენეთ. იანა, ეს რა არის? სად წავიღოთ? სვიტრის ქვეშ. ბევრი ჩავტენოთ? ყველაფერი მარიუსა. გოგოებო, ამას ხედავთ? მაგათი გეგმა გაიგეთ? კარგი, წინდები. რა? წინდები გაიხადეთ. დიანა, რაში გვჭირდება ამათი წინდები? გოგოებო, ჩატენეთ. კარგი. ეგ წინდები ვერ დაგეხმარებათ ჩვენ მოვიგებთ ჩვენი ნიჭის გამო. გოგოებო, წავედით? იანა, ჩემი წინდები გჭირდება? ბიჭებო, წავედით. ძვირფასო კოლეგებო, იმედი მაქვს ჩვენ შევძლებთ ვიპოვოთ მსახიობები ჩვენი გადაცემისთვის გოგო და ბიჭი. მოდით ჩვენი მონაწილეები მოვიწვიოთ, დავიღალე ლოდინით. მონაწილეები მზად არიან. დიმა, კარგად გამოიყურები? საუკეთესო ხარ. და მე, შენც კარგად გამოიყურები. ბავშვებო, მგონია რომ ჩვენ მოვიგებთ კასტინგს. კი, იანა, წყალი გინდა? წყალი არა, მე მთავარი როლი მჭირდება. მოვიგებთ ამ კასტინგს. შანსი არ არის. შეგვიძლია კასტინგი დავიწყოთ. მონაწილეებო, შეგიძლიათ შემოხვიდეთ. საბოლოოდ. დიანა, მურჩელა ვინ არის? შუაში რომ კაცი ზის ქერათმიანი. შენ დიანა ხარ? თქვენი თავი გაგვაცაენთ, ვინ ხართ? იჩქარეთ, თორემ მართლა არ მომწონს აქ ყოფნა, სხვა კასტინგებიც მაქვს დღეს. კარგით, გვაჩვენეთ თქვენი ტალანტები. გოგონა, ვარდისფერში. <gasps> ვაიმე, ჩვენ ჯერია, ჩვენ ჯერია. ჩვენ ცეკვა მოვამზადეთ. მზად ხართ? ხო, დავიწყოთ. 1 2 3. კარგით, გასაგებია, ეს 2018 წლის ტიკტოკია, რამე უფრო ახალი არ გაქვთ? ძალიან ვნერვიულობ, მეც. გოგოებო, არ ინერვიულოთ, ვერ ხედავთ, მსაჯებს არ მოწონთ. მურჩელა ზედმეტს ლაპარაკობს. გეთანხმები. გოგოებო, რა გავაკეთოთ? რამე უნდა მოვიგონოთ. კარგი ნასტია, მიდი აჩვენე შენი ნიჭი. ან ჯიჯი შენ? მე ტირილი შემიძლია. მიდი, მიდი. მოიცადეთ, ამას შეხედეთ, ის გოგონა ტირის. მურჩელა, არ შემიძლია ტირილი, მაგრამ აუცილებლად ჩვენ უნდა აგვირჩიოთ. ჯიჯი, კარგი რა, რატომ ვერ ტირი? ახ, ნასტია, რა გავაკეთოთ? არ ვიცი, ძალიან მკაცრები არიან. კარგით, იცით რა? ახლავე დაგიმტკიცებთ, რომ მე გჭირდებით ამ როლისთვის, მთავარი როლისთვის შოუში ბიჭი და გოგო. აი, ახლავე გაჩვენებთ. დიმა, ძალიან დიდი ხანია ამის თქმა მინდოდა. ძალიან მიყვარხარ. გთხოვ, დაქორწინდი ჩემზე. მოიცადეთ, მოიცადეთ, სიყვარული. ვაიმე, რა კარგია. არაა საკმარისი სიყვარული. რა? ძლიერი არ არის? ძლიერი გრძნობები გინდათ? დიმა, იცი რა? ჩვენ აღარ ვართ ერთად, გშორდები. ნახვამდის, კოსტია! მიყვარხარ ძალიან. ჰა, როგორც ყოველთვის, ჯერ სიყვარულია, შემდეგ ზიზღი. მგონი ეს ზუსტად ისაა, რასაც ამდენი ხანი ვეძებდი. ამას ვგრძნობ. მოიცადე მარჩელა, კიდევ ბევრი სხვა მონაწილეც არის დარჩენილი. მორჩა, ჩვენ გვირჩევთ? მოიცადე კოსტა, ამას როგორ ამიხსნი? დიმა, დაწყნარდი. უბრალოდ როლია ეს. რომელი როლი? ეს ნამდვილია. დიმა, კოსტია! მომისმინე მურჩელა, მე შემიძლია გავრეპო. მომისმინე? ერთხელ იყვნენ ისინი, მათ ერთმანეთი უყვარდათ, მაგრამ შეწყვიტეს სიყვარული. იცით რატომ? იმიტომ რომ ის ნამდვილ უკრაინულ ბორშჩს არ ამზადებდა. გესმით ჩემი? მე უნდა ამირჩიოთ, აუცილებლად უნდა ამირჩიოთ. გაიგეთ? ამირჩიეთ. გმადლობთ, გასაგებია, ფეხი ჩაწიეთ მაგიდიდან თუ შეიძლება. მურჩელა, იცოდე ჩვენ თუ აგვირჩევ, ყველა უყურებს თქვენ შოუს. კარგით, კარგით, დაგირეკავთ შემდეგ. შემდეგი. ბავშვებო, მომისმინეთ, დაველაპარაკე და ჩემი ნიჭი დავანახე. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აგვირჩევენ. იეს, ძალიან კარგი. შემდეგი. აქ წერია, რომ ისინი ცუდი ბანდა არიან. ეს რას ნიშნავს? უთხარი, შემოვიდნენ. ვინ არის მურჩელა? რომელია თქვენგან მურჩელა? ძალიან უცნაურები არიან. არ იციან ვინაა მარჩელო. ხო, მათ არ იციან, მე ვარ მარჩელო. მომისმინე მურჩელა, ჩვენ ძალიან დიდი ხანი ვემზადებოდით და ჩვენი ნიჭი უნდა გაჩვენოთ. უბრალოდ ბომბია. გვაჩვენეთ. 1 2 3, წავედით. მარიუსა, პატრიკ, მიდით! ხო, რა მარუსა, ისევ ხელს მიშლი. პატრიკ, ამ როლისთვის ცოტა ტანჯვა მოგიწევს. კარგი, მარუსა. ვაიმე, პატრიკ! გაჩერდით! მარიუსა, პატრიკ! მარუსა! ცუდი არ არის. აქ რაღაც ძალიან დიდი გრძნობაა, მაგრამ ნამდვილ სიყვარულს ვერსად ვერ ვხედავ. ჯანდაბა, ჯანდაბა, ჩვენნაირი რაღაც აქვთ. ხო, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ვემზადებოდით, ისინი გვიყურებდნენ. მაგრამ ჩემნაირი რეპი არც ერთს არ ქონია. კოსტა, ამას არ გაპატიებ. დიანა, არც შენ არასდროს არ გაპატიებ ამას. ახალ მანქანას ვიყიდი და არც ერთს არ დაგსვამ. დიმა, ეხლა დამშვიდდი, დაწყნარდი, იცოდე შენ გამო ამ შანსს დავკარგავთ. დიმა! ჩვენ ვხედავთ და გვესმის ყველაფერი და სწორ გადაწყვეტილებას მივიღებთ. ბავშვებო, ყველანი კარგები ხართ. ეს გაიგეთ? ჩემი კოცნა მოეწონათ. მარუსა, ეს შოუსთვის იყო. ბავშვებო, სხვა რაღაცაც უნდა ვაჩვენოთ. იცით რა შეგვიძლია გაჩვენოთ? ჩხუბი! მე არ მესმის, აქ რას აკეთებთ? რა თქვი? ღმერთო ჩემო, ეს ზუსტად ის არის, რაც გვჭირდება. მათ სცენარის შესახებ იციან? გაოგნებული ვარ, ჩვენი შოუსთვის ყველა გამოგვადგება. ჩვენ მოვიგებთ, ჩვენ ვართ საუკეთესოები. არა, ჩვენ! კოსტია, შენი ამ გამოხედვის მე არ მეშინია, ხო იცი? პატრიკ, შენი კოცნა მარუსასთან საშინელი იყო. თქვენ გადაგვაკოპირეთ. ხო, ჩვენგან გადაიმეორეთ ყველაფერი. ხო, თქვენი თავი საერთოდ დაინახეთ? რაო პატარებო, აქ უფროსები ჩვენ ვართ. ჩვენ უნდა მოვიგოთ მთავარი როლები შოუში ბიჭი და გოგო. და ჩემი და მარუსას კოცნა მთავარი რაღაცაა. რა თქმა უნდა, პატრიკ, მე მგონი ყველა უნდა ავიყვანოთ. კიტი, ჩვენ მათ ვერ ავიყვანთ. არა, ისინი ყველანი კარგები არიან. დიანა, ჩვენ აუცილებლად მოვიგებთ. ახ, არა, ჩვენ ვართ გამარჯვებულები. ვაიმე, მსაჯები ალაგებენ. ბავშვებო, იცოდეთ, ჩვენკენ თუ ხართ კარგი ბანდისკენ, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო. რა? არა და ჩვენზე პირიქით, ჩვენიც დაალაიქეთ. ჩვენ უფრო მეტი ლაიქები გვჭირდება, არა ჩვენ. კარგით, ორივე ბანდასთვის დაალაიქეთ. ხო, და გამოიწერეთ არხი და ზარსაც დააჭირეთ. აბა, კარგად! მოიცადეთ, მნიშვნელოვანი განცხადება უნდა გავაკეთოთ. გაჩუმდით! ჯერ არ მორჩენილა. მნიშვნელოვანი განცხადებაო. ჩვენ ძალიან ბევრ სკოლებში ვიყავით და ძალიან ბევრი მსახიობები ვნახეთ. მაგრამ თქვენ ნამდვილად გაგვაოცეთ. აი, ეს გაიგეთ? ესე იგი ჩვენ გვიგულისხმა აუცილებლად. არა ჩვენ გვიგულისხმა. არა ჩვენ. მოიცადეთ, ჩვენ უკვე მივიღეთ გადაწყვეტილება. აი აქ არის. თქვენ ნამდვილად დაგვანახეთ თქვენი ნიჭი, რაც ჩვენ შოუში ძალიან გვჭირდება. ვინ დაგანახათ ნიჭი, მათ თუ ჩვენ? რა დროზე თქვით? მიდით გითხარით, იჩქარეთ. ორივე ჯგუფი ძალიან კარგი არის. გადავწყვიტეთ ყველას წაგიყვანთ ჰოლივუდში. ურა! აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაალაიქეთ ვიდეო, დააჭირეთ ზარს და კარგად ჰოლივუდში მივდივართ! გოგოებო, შეხედეთ როგორ თვალის წენები ვიყიდეთ, ძალიან ლამაზია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველაფერი აქვს. ხო, ჯიჯი, მართლა ძალიან ლამაზია, მაგრამ მკვეთრია და ხომ იცი რომ სკოლაში ვერ ატარებ მკვეთრ მაკიაჟს. მერე რა ნასტია, შეხედე რა ლამაზი ფერებია. ეს თუ ეს? აი ეს ძალიან ლამაზია. ჯული, თვალი გიბზინავს. მიდი მეორეც დაიხატე. დიანა, გეუბნები, ძალიან ძლიერი ვარ. ერთხელ მოვდიოდი და 20 ადამიანი დავესხა. ორ წუთში გავანადგურე ყველა. დიმა, ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შენი შეყვარებული ვარ. თან ეხლა ვიცი რომ ყოველთვის შემიძლია დაგეყრდნო და ვიცი რომ სულ დამიცავ, შენ ჩემი ქვა რა თქმა უნდა. მარიოს აქვთ ხო, შეგიძლია ფული მასწეს, ხო? ძალიან კარგი ტანსაცმელი შევუკვეთე და ჩამოვიდა უკვე პოსტაშია. არ ვიცი ლეილა. აუ გთხოვ რა, რამდენი გჭირდება? 200, კარგი ხო? მადლობა. მეგობრებო, თქვენც გრძნობთ ამ საშინელ სუნს. ლეილა, რაღაც ძალიან ყარს. იუ, მეცხრეა, სირცხვილი. აი ამას გამოვიყენებ ჩემი თვალებისთვის. მეათე ჯი, თუ რამის სუნი გეცათ, ესე იგი თქვენ გააკეთეთ, ხო? ჩვენ ნუ გვადანაშაულებთ, როცა თქვენი ბრალია. გოგოებო, მგონი ვიცი რაც ყარს ასე ძალიან. ხო, კრაბის ჩხირები შეჭამეს სავარაუდოდ. მეგობრებო, გეყოთ ჩიფსების და სნეკების სკოლაში მოტანა. მთელი სკოლა ყარს მაგის გამო. მეცხრეა, სერიოზულად ვამბობ, თქვენ კლასთან გავლაც არ შეიძლება, ხო? ყოველთვის ყარ. ხო, დაგვერხა. საყვარელო, ფრთხილად. მე შენთვის ვტანჯულობ. ახლავე დაგეხმარებით, ყველაფერი კარგად არა, იქ იქიდან ვერ შევალთ, ისინი ჩემ მშობლებს დაურეკავენ. ო, არტემი არის აქ. იანა? არტემ, ეს ვინ გაგიკეთა? მოდი დაგეხმარები. ჯანდაბა, სხვას არაფერს მოველოდი არტემისგან. ხო, ზოგჯერ მისი მარცხენა თვალია დალუღჯებული, ზოგჯერ მარჯვენა. ვა, რა სანახაობაა, იანას მოყავს არტემი. ხო, თან დიდი დალურჯება აქვს. მოკეტეთ პაწაწუნებო, არტემი და მე ერთად ვართ დღეს დილიდან. ხო, ჩვენ წყვილი ვართ. ვა, ძალიან მაგარია. მაგარია, ძლივს. ოხ, ეს რა ამბები ხო, ყოფილა? ვიცი არტემს თვალი ვინც დაულურჯა. არაფერიც, არტემი ჩემი სუპერ გმირია. ხო, მე გმირი ვარ. მოგიყვებით რაც მოხდა. ესე იგი სკოლაში რომ მოვდიოდით, ბნელ არკაში გამოვდიოდით და თავს დაგვესხნენ. და ჩემი ტელეფონიც წაიღეს. არტემი ძალიან მამაცად იბრძოდა. მართლა. იანა, სად არის ეგ არკა? გითხარი რომ ჩვენც არ მივიდეთ და ჩვენც არ წაგვართვან ტელეფონები. დიმა, გაიგე რა მოხდა? მე და შენ რომ წამოსულიყავით მაქედან და თავს დამსხმოდნენ, ხო დამიცავდი. რა თქმა უნდა, მე დაგიცავდი. გოგოებო, ამ არკაში აღარ გავივლით. ხო, ძალიან შემეშინდა. ლეილა, მე და შენ წავალთ დღეს ამ არკაში, რომ გავიგოთ ვინ არიან თავდამსხმელები. ჩემს გარეშე წადი. მარუსა, შენთან ერთად წამოვალ. დიანა, მინდა იცოდე, რომ ძალიან გაგიმართლა შეყვარებულში, რომ იანასნაირი არ გყავს. ერთხელ ცემეს და ახლა ზის და ტირის. დიმა, ნუ იტყუები, ვიცი რომ ლაჩარი ხარ და საერთოდ ვერ გაბედავ იმ არკაში გასვლას. აუხ, ძალიან მტკივა თვალები. არტემ, წავიდეთ საპირფაერშოში. კარგი რა, იანა, შენ უბრალოდ გშურს, იმიტომ რომ ჩემ შეყვარებულს შეუძლია დამიცვას. შენი კიდე ლაჩარია, გესმის? ხო, დიანა, ჩემთან ყოფნისთვის იღბლიანია. და დიმას მოჩვენებებისაც არ ეშინია. ხო, და არც განგსტერების. ხო, დიმა, რა კარგი ხარ, ამ ლაჩარს კი არ გავხარ. არ არის ლაჩარი. კარგით, ღობესთან ვნახავთ. კოსტა, რა გადაწყვიტე, მივდივართ სკოლის მერე კატაკომბებზე. არტემ, რომელი კატაკომბები არ ჯობია კინოში რომ წავიდეთ? ჯანდაბა, რაც დიმა დიანასთანაა, აღარც კატაკომბებზე აღარ დავდივართ. აუ, აუ, მტკივნეულია. არტემ, არ ინერვიულო, ახლავე დაგიმუშავებთ და კარგად იქნები. ბიჭებო, გაიწიეთ, ცივი წყალი მჭირდება. ვაუ, ეს შენ ვინ გაგიკეთა? არავინ, არტემი უბრალოდ მიცავდა ჩაბნელებულ არკაში. გაიწიეთ ახლა, ცივი წყალი მჭირდებათქო. ხო, მესმის. ახლა ძალიან დიდი დალურჯება აქვს. ლუზერი. იანა. არტემ, არ იტირო, გტკივა? ისინი მე დამცინიან. დაგიმუშავებთ და ყველაფერი კარგად იქნება, მართლა. ისინი მე ლუზერს მეძახიან. ხო, მართალია, გეძახიან. კარგი, მოდი, ერთი იდეა მაქვს. რა იდეა? შენ ლუზერი აღარ იქნები, სხვა ლუზერს შევქმნით. იანა და ვინ უნდა გავხადოთ ლუზერი, ან როგორ? არტემ, მოდი, დაჯექი აქ. შენ არ იქნები ლუზერი, იმიტომ რომ ჩემი ძმა, დიმა გახდება ლუზერი. რანაირად ის ძალიან ძლიერია, დიანას ყველა განგსტერისგან იცავს. ძლიერი? მას თავს არასდროს დასხმიან. თუ დაესხმებიან, საერთოდ დავიწყდება დიანა და გაიქცევა. ჩვენ განგსტერებს უნდა დავურეკოთ? არა, რა განგსტერები, უბრალოდ დიმას და დიანას ჩავკეტავთ სკოლაში და დიანა დაინახავს, რომ დიმა ლაჩარია. შუა ღამეს? რა თქმა უნდა ღამე, ახლა ხომ საღამოა. ხო, ახლა ვიცით როგორია ნამდვილი არტემი მეათე ჯიდან. ხო, დიანასაც კი ვერ იცავს. ხო, ლაჩარია. რა საშინელი შეყვარებულია. ჩემი დიმა არ არის ეგეთი. გოგოებო, თუ დაგჭირდებათ, თქვენც ყოველთვის დაგიცავთ. თუ რამეს შეურაცხყოფას მოგაყენებენ, მე ვცემ ყველას. მეგობრებო, რაღაც ძალიან მაგარი ვნახეთ. ხო, იანამ თქვა, რომ არტემს ძალიან დიდი დალურჯება აქვს. ხო, მისი დალურჯება აი აქედან აქამდე არის. ხო, ვნახეთ უკვე, არტემს შეუძლია მხოლოდ იტრაბახოს, დიმა კი მართლა ძლიერია. ხო, მე ძლიერი ვარ. მეათე გ-ზე უფრო ძლიერები ვარ. მიუხედავად რომ პატარები ვართ. გოგოებო, იდეა მაქვს, თან ძალიან კარგი იდეა. ჯიჯი იმას ამბობ, რომ უნდა დავიმალოთ და დავალოდოთ სანამ განგსტერები ვინმეს თავს დაესხმებიან. ხო, და ფოტოები გადავიღოთ. გესმით? ფოტოებს გადავიღებთ და გმირები გავხდებით. უნდა მრცხვენოდეს, ძალიან ლუზერი ვარ. არტემ, არ იტირო, ყველაფერი კარგად იქნება, მიყვარხარ. ბავშვებო, სალაპარაკო გვაქვს. იანა, რა? არტემ, იყავი ექიმთან? არტემ, შენი დალურჯება უფრო დიდი გახდა. არა, ექიმთან ვერ ჩავა, მისმა მშობლებმა არ უნდა გაიგონ. მიზეზი არის... მე ლუზერი ვარ. არა, არ ხარ. თან ახლა ყველას უნდა დავანახოთ, რომ არტემი არ არის ლუზერი, მაგრამ დიმა არის. თან დიმა და დიანა უნდა ჩავკეტოთ სკოლაში ღამე. იანა, რა კარგი იდეაა. ვაჩვენებთ მეცხრეას, სადაც არის მათი ადგილი. ხო, თან ჩვენ ვართ ბანდა. ლუზერები არ არიან ჩვენ ბანდაში. არტემ, შენ თუ ლუზერი ხარ, აქედან უნდა გაგაგდოთ. გამაგდოთ? არტემ, არ იტირო. პატრიკ, იცოდე, ახლავე თუ არ მოკეტავ, მე გაგაგდებ ბანდიდან. აბა, როდის ჩავკეტავთ? ხო, რა არის გეგმა, როგორ გავაკეთებთ? მთელი ღამით აქ უნდა ჩავკეტოთ? კი, მთელი ღამე. ურა, დიმა ამას იმსახურებს. ჩემი საყვარელი. ყველაფერი გასაგებია, გეგმის მიხედვით მოქმედებ. ხო, ამ შანსს ვერ გამოვტოვებთ. იანა, დარწმუნებული ხარ, რომ ამ სიტუაციიდან დამიცავ? არ ინერვიულო არტემ, თუ ამბობ რომ გავაკეთებ, ესე იგი გავაკეთებ. აბა, გასაღები სად არის? იანა, ეს არის? კი, იჩქარე, მომეცი. ჯანდაბა, იანა, იმედია კამერებმა ვერ დაინახეს ჩემი სახე. არა, გაფუჭებულია. იანა, ეს მართლა მუშაობს. მაგარია, ბიჭებო და გოგოებო, მოდით პიცაზე წავიდეთ. ხო, ძალიან მაგარია. კარგი, წავედით მაშინ. დიანა, დიმა. რა იყო მეათე ჯი სახლში წასასვლელად ბნელი არკის გავლა გეშინიათ? მისმინეთ სახლში ვერ წაგიყვანთ, სახლში დიანას და მის მეგობრებს წავიყვანთ. ხო. არ გვჭირდება თქვენი დახმარება სახლში წასასვლელად. უბრალოდ მინდოდა მეთქვა, რომ დირექტორი ეძებს დიანას და დიმას და ძალიან მნიშვნელოვანი საქმე ყოფილა თურმე. ხო, იჩქარეთ, თორემ ძალიან გაბრაზებულია, ყველგან გეძებდათ. ჯანდაბა! დიანა, პიცაზე ვეღარ წავალ? რას გულისხმობ? რა თქმა უნდა წავალთ. თქვენ წადით პიცერიაში და შეუკვეთეთ და დიმა და მე მერე მოვალთ. ჯანდაბა დიანა, რა უნდა ჩვენგან? არ ვიცი დიმა, წამოვკითხოთ და შემდეგ პიცაზე წავიდეთ. გოგოებო, რას ელოდებით? წადით შეუკვეთეთ, ძალიან მშია. ხო, წადით. მივდივართ. დიმა, წამოიჩქარე. წარმატებები დირექტორთან, დიანა. შიგნით არიან? ჩავკეტოთ. ბავშვებო, რატომ იტყუებით? დირექტორი სახლში წასულა. ძალიან ცუდი ხუმრობაა. ბავშვებო, სად ხართ? ვაიმე, რაღაცას გვეხუმრებიან. კარგი, წამო პიცერიაში. დიმა და დიანა, ძილინებისა, ორშაბათს გნახავთ. არა, დიმა, არა, ჩაგვკეტეს რა გავაკეთოთ? დიანა, რა უნდა გავაკეთოთ? დიმა, გვეხუმრებიან, მაგრამ დღეს პარასკევია და ორი დასვენების დღე მოდის, ამიტომ ორშაბათამდე ვეღარ გამოვალთ. რა გვეშველება? დიანა, რა უნდა გავაკეთოთ? მე მეშინია, დიანა, აქ მოჩვენებები არიან. დიმა, რა გჭირს რა მოჩვენებები? შენ ხომ არ გეშინია მათი, რეებს იძახი? ხო, მეშინია განგსტერები, შეუძლიათ სკოლაში ღამეს შემოვიდნენ და ჩვენ კიდე აქ ვართ ბავშვები დაცვის გარეშე. დიმა, რას გულისხმობ? თუ განგსტერები აქ შემოვლენ, არ დამიცავ? ანუ მთელი ეს დრო იტყუებოდი? დიანა, თაღთან შემიძლია დაგიცვა, მაგრამ სკოლაში არა, აქ მოჩვენებები არიან. დიანა, დედაშენს დაურეკე, ჩემი ტელეფონი დაჯდა. დიმა, ამას შენგან ნამდვილად არ ველოდი. მეგონა ძლიერი იყავი და არა არტემივით ლუზერი. მაგრამ ახლა ვხედავ, რომ ზუსტად იგივე ხარ. ძალიან იმედგაცრუებული ვარ. დიმა, მეც დამიჯდა ტელეფონი. იმედია ჩვენი მშობლები გვეძებენ. დიანა, ეს არ მომწონს, კლაუსტროფობია მეწყება. დიმა, კარგი რა, კარგად იქნები. დარწმუნებული ვარ, ჩვენი მშობლები შეამჩნევენ, რომ სახლში არ ვართ და ძებნას დაგვიწყებენ, არა? ძალიან მშია, დედაჩემი ამბობს, რომ შვილო, ყოველთვის დროზე უნდა ჭამო. დიმა, მეც მშია, მაგრამ ბოდიში აქ რომ არ მაქვს საჭმელი, იმიტომ რომ ახლა ჩვენი მეგობრები ჩვენს პიცას ჭამენ, სადაც ჩვენ არ მივედით. მოვძებნი, შეიძლება მქონდეს რამე ჩანთაში. ვიპოვე, ეს ნამცხრები არის წინა თვიდან. დიანა, მე არ მიყვარს ბანანები, მაგრამ უარს ვერ ვიტყვი, თავის დროზე უნდა ვჭამო. მადლობა. კარგი რა, დიმა, მე? ბოდიში, დიანა, ყველაზე ძლიერი გადარჩება. რა, დიმა? ძლიერები გადარჩებიან? იცი რა, საერთოდ არ ხარ ის, ვინც მეგონე. შენ უფრო ლაჩარი ხარ, ვიდრე არტემი მეათე ჯიდან. დიანა, არ ვარ მშიშარა, მაგრამ მეშინია. დიანა, გადამარჩიე, განგსტერები მოდიან. დიმა, აქ შენთან ერთად დარჩენა აღარ შემიძლია, ლაჩარო. ზევით ავალ და დავალოდები, სანამ ჩემი მშობლები მომაკითხავენ. დიანა, არ დამტოვო მარტო, მე კლაუსტროფობია მაქვს. ეს ორი დღე რა უნდა შევჭამო? დიმა, იცი რა? დღევანდელი დღე არის ჩემ ცხოვრებაში ყველაზე ცუდი და რაც უფრო უარესია, შენთან ერთად ვარ ამ სკოლაში ჩაკეტილი. ბავშვებო, ეს გჯერათ? ცუდმა ბანდამ ჩამკეტა აქ. და რაც უარესია, დიმა ლაჩარია. კარგი, ზევით ავდივარ და დავალოდები, სანამ ჩემი მშობლები გადამარჩენენ. გამოიწერეთ ეს არხი, დაალაიქეთ ვიდეო, დააჭირეთ ზარს და მალე გნახავთ. კარგად. იმედი მაქვს განგსტერები არ მოვლენ, იმედი მაქვს განგსტერები არ მოვლენ.